Mogă să am evit mega urevo. Mogă să am evit. Mogă trei cu internet me te o dat cu eni butruza zazu. Este de cu eni patara bici. Da trei cu eni ar mogit gent. Kit ho pasuhis mesame nazils. Pirul rig și mega urevo. Ugrme simal loba cu eni asiata sistuis ki de vert hel. Da ugrme simal loba. Kit ho bistuis. Si ho am ravi kit ho. Samiata sam de comentarii ho. Da modit Da, uite cum mașina este video. Rad să xilip kithubi iqo, imtom beuri axali gamomtseria, ar gvitsnoben da modit ro main gagetsnobit ekhla moklet, ese igi Omar Chitishvili, chemi saheli da gvari, tlovaneba 30 tslis da ekhla 5 ivlis xvtebi 31-is. Da me var Teona Bughadze 29 tslis. Chemi meugle, ulamazesi meugle da chveni patara Gogona Emily aris 3 tslis. Asta e un nou eschit, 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 e un Ai am ce să mă și guri ar gaite hot, mitoro, ce ni șem de ghic neba, asformoza tietas, cam un cerse. Asero, o la pereți în aris. Mă cred că ai David Hotehla, ca da uite kithoepse. Ai ert, ert ia damieni, ai magate zuca zuca, cu kithoeba at kithoas, ert comentarii. Asero. David Hotehla. Ras nișnaus șentuis ojahi. A, da, kithoa. Nu, ce-mi tu ojahi nișnaus, Dalian Bers, Oela Pers, cei de la Itkoas, ojahi ali, ce-mi tu is udzurfasesi, da usakoarlesi. Meore, ascaze ia sui smeret haus mobila tuli, aia, arat nas vina sobe, martla tuli. Mesame, da sa hele sami tu iseba, arat ce-mi da șens sol, sa e to gaut. Teo, da tu se bebi ais. Orive, ubraloeba, ubralo adamiene vivart, orive, Iumori, iumori, ho, iumori, ta mesame, erdguleba. Nu că de beuri tu se bebi, amagra, mai nu ai strahan samit cu, ai sam sam zgamul coptit. Șem degi, meotre. Tsoreba și raris, anra, i-o șem tu de desimizani. I-o, nu rogorți, o la sportsmeni, tsoreba și o la sportsmeni, cariera și, ce-am tu să-ți omizani, da sa holirom. Mimehce, iau dides, წარმატებას ფეხბურთის ფეანო საფეხბურთო სამყაროში მეთამაშა დიდი ფეხბურთი ასე რომ თქვა, მაგრამ ნუ სამწუხაროდ ტრამვის გამო ვერ მომიხერხდა ეს, ასე რომ ნუ ხო ხდებით, ვერ მივაღწია მიზანს, მაგრამ ცხოვრება გრძელდება, ძალიან ბევრი მიზნები მაქვს ცხოვრებაში, ერთ-ერთი მიზანი, ნუ მიზანს რამოდენიმე კვირის უკან მივაღწია, ავედით 100,000-მდე და ნუ მოკლედ კიდევ ბევრს და ბევრ წარმატებას მივაღწევთ ერთად, ასე რომ ესე. Შემდეგი Aris este tiram razit skios nebiet. Ho, nu era sau vaxene, pe oburti, da, nu mă gled, sam scot arga o mivida. Meiuse. Ați formul dat gaze, tu a hot, vers moi bar. Megobre. Arak nici nu baram de natas ziava. V picrob mo pașoazim, arak. Vem za debi, ger psihologii urat, ger gerobit. Veri maș ai mecodeva. De nehaniz de ideea se trebuie să adge moi bar. Ara de ghetia trebuie să. Și degi. Meșute kitoha. Მეგობრების არჩევისას, ანუ დამეგობრებისას, რას აქცევ უდიდეს ყურადღებას? Ასო აქცევ უდიდეს ყურადღებას. Ესე იგი, ნუ იგივე უბრალოებას, არ უნდა იყოს ძალიან ისეთი, ნახო, ხო ხდებით აღარ. უბრალო ადამიანი უნდა იყოს ერთგული ადამიანი და შენში არ უნდა ეძებდეს მატერიალურ ღირებულებას. Ar uda ეძებდეს იმას, რომ აი მოდი ამას დაუმეგობრდები, იმიტომ რომ იმას რაღაც გავლენა აქვს, ან რაღაცას წარმოადგენს ამა თუ იმ სფეროში, აი ვერ ვიტან ეგეთ ადამიანებს, ვინც ცდილობს მაგის გამო რომ დამეგობრდეს. Შესაბამისად მეც არ ვეძებ ადამიანში არც მატერიალურ თავისებურებებს, ღირებულებებს, აი ფულს მაგალითად, რაღაცა თანამდებობას, ჩემთვის მნიშვნელობა არ აქვს საერთოდ, რა თანამდებობა, თავი იყოს ადამიანი. Კაცური კაცი, ან ქალური ქალი, რა მნიშვნელობა აქვს მეგობარს, ქალი იქნება თუ კაცი. Ასე რომ, აი ამას ვაფასებ ადამიანში. Ხო მეთანხმები, თეო? კი. ეგრეა. Მერვე, YouTube-დან იმდე ფულს შოუ გამოიმუშავებ, რომ მაგალითად საშო
Teo, gaiți pasuri. Are la dra shopping-i. Shopping. Ძალიან მიზერული თანხებია მეგობრებო ქართული YouTube-ში. Თამაში უყიდია უმაღლესი. ხო, ნუ ვატრიალებ ისე YouTube-ში, ასე ვთქვათ, მეგობრებო, YouTube-დან აღებული მიზერულ თანხარაც არის. Ро იყოს ეს, ანუ მე რომ მქონდეს ხა ამერიკული არქი კი ძალიან კარგად წამოიღებთ ასე რომ ვთქვათ YouTube-ი შემოსავალს, მაგრამ ნუ ქართული YouTube-ში სამწუხაროდ ფული არ არის თანხა იმდენად და ნუ ეს მამოძრავებელი არც არის ჩემში რომ YouTube-ი თანხის გამო ვაკეთო, ასე რომ დიდი პრობლემაც არ არის ჩემთვის. Შემდეგი, მეცხრე. საუკეთესო დღე რომელიც ყველაზე მეტად დაგამახსოვრდა, ჩემი ულამაზესი და უსაყვარლესი შვილი ემილის დაბადება. А ჩვენი კაცო, მარტო ჩემი რა არის? ჩვენი. ჩვენი. ეხო, მაშა. შემდეგი. А მეოთე, უკვე მეოთეზე ვარ, ეს მალე გავიდა. დაუშვათ, გაიღვიძე და მოგეცა იმის შანსი, რომ აგერჩია სუპერ შესაძლებლობა, რას აირჩევდიო. თქო რას ფიქრობ? და რატომ? მე. ხოი შენ ასე რომ ხრებოდ. ფოქრებოდე? Harry Potter-ი გინდა იყო? რა შაბოის ხარის. თუ უბრალოდ ეს ოპ და ქრებოდე. და კედლებში გადიოდე? კიდეს. თუ არა უბრალოდ ქრებოდე. ქრებოდე. ისე ბავშვობაში მქონდა ეგეთი უცნებები მეც. აუ ეხა კედლებში. ბავშვი შევიდე და ვიცი რომ მეტა ფრენა თქო, მაგრამ ეხა ეგ. ფრენა. მე თეოს იმართლეს გეტყვი. მინდოდა ყოველთვის რომ ადამიანების განკურნება, აი ავანტყოფი ადამიანები რომ განმეკურნა. ყველანაირ დაავადებას ყველანაირ დაავადებას უშველი. აი ხა რომ შემეძლოს ხო წარმოგიდგენი ხა? გადავარჩენდი მილიონობით ადამიანს, მაგრამ ნუ სამწუხაროდ არ შემიძლია. აი მართლა ესეთი შესაძლებლობა მინდა რომ მქონდეს. უღრმესი მადლობა ზუკა კითხვებისთვის, გაიხარე, ძმას ვერ ნაცვალე. ეხლა კი გადავიდე ჩვენს შემდეგ კითხვებზე. აჰა, შემდეგი არის ჯორჯიან ვულფი. ფეხბურთიდან სტომატოლოგობაზე გადასვლა არ გაგიჭირდაო? გილოცავ დამსახურებულ ასკას. უღრმესი მადლობა ძმას ვენაცოლე მოვაწვისთვის. რაც შეეხება ფეხბურთიდან სტომატოლოგობაზე გადასვლა, როგორი რაღაც იყო, იცი? ანუ პერიოდი იყო ისეთი, რომ თავიდან რო დავიწყე, რო ჩავაბარე სტომატოლოგიის ფაკულტეტზე, თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტი მაქვს დამთავრებული, ვინც არიცით, რო ჩავირიცხე, ну, ძალიან დიდ სირთულეებს გადავაწყდი, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ სწავლის და სპორტის შეთავსება, მით უმეტეს, როცა სწავლობ უმაღლეს სასწავლებელში, არის ურთულესი. მით უმეტეს, როცა სამედიცინოზე სწავლობ და ხშირად მიწევდა, აი, როგორ გითხრათ, ლექციების გაცდენა იმის გამო, რომ იქ თამაში დამთხვევია ლექციის დრო, სამ პირიქით ვაჯიშის გაცდენა და ну, აი, რაღაცნაირად ვათავსებდი ამ ყველაფერს. მე უკვე ავიღე აკადემიური, იმის გამო, რომ უკვე წავედი უკრაინაში და ეხა უკრაინიდან ყოველდღე ლექციებზე ვერ ვივლიდი. ამიტომ ავიღე აკადემიური და ну ტრამა რომ მივიღე და რომ შევეშვი უკვე ფეხბურთს, რა თქმა უნდა, ჩამოვიდი და ჩვეულებრივად გავაგზელე და დავამთავრე ყველაფერი, ის დამთავრებას კი შეიძლება და საქართველოსში სტომატოლოგის განხრით. ოჩახში. ალბათ. შემდეგი. შემდეგი კითხვა ნიკა ფლეიზი გვეკითხება. არის თუ არა მნიშვნელოვანი შენთვის YouTube კარიერა და როგორ გამოხმოვრებას იწევს ეს ოჯახის წევრებთან? მოდი თეო, მაშინ შენ გაიცი ოჯახის წევრებთან როგორ გამოხმოვრებას იწევს აი ეს ყველაფერი და ну მე მეტყვი არის თორემ მნიშვნელოვანი ჩემთვის YouTube-ი, უი YouTube კარიერა. მე თავიდან ეს მაინტერესებს. გიჭერდი ხო იცი ეს? რა თქმა უნდა. ყველა არისო ასე. მოდი ხა ვაღიაროთ სხვა ოჯახის წევრები ყველა რაღაც ისე. ხუდი არის ყნანის. მაგრამ მოცლიაო ახლა ამას. ესე ესე მიყურებდნენ? მაშინ გეცა. მაშინ გეცა. არა არა. ანუ აგრეთ. მაგრამ მე მხარს გიჭერდი. კი, თეო ყოველთვის გვერდში მედგა მაგას. ყველაფერში არ ამატო YouTube-ში. ყველა ვამაყობ და ნუ ხო, ეგ ზოგადად ეგრე ახლობე თეო. ანუ შენ ყოველთვის გვერდზე იყავი, შენ გვერდზე იყავი, როცა მყავდა 1000 გამომწერიც. მაგრამ ნუ მერე და მერე ბევრი და ბევრი მხარდამჭერი გამომიჩნდა ოჯახშიც. ასე რომ ნუ ეგ ეგრე ახლობე ზოგადად. და ნუ არის თუ არა მნიშვნელოვანი შენთვის YouTube კარიერა? ძალიან მნიშვნელოვანია. ძალიან მნიშვნელოვანია, ძალიან დიდი პასუხისგებლობით ვეკიდები მე ჩემს საქმიანობას, იმიტომ რომ ყავს უდიდესი აუდიტორია, უძლიერესი community მთელს ქართული YouTube სივრცეში, თამამად ვამბობ მე ამას. და რა თქმა უნდა, ძალიან მიყვარხართ ყველა, ძალიან გაფასებ და ძალიან დიდი პასუხისგებლობით ვეკიდები თითოეულ ჩემს სიტყვას, რას ვამბობ და როგორ ვიქცევი ვიდეოებში. და ზოგადად, რა საერთოდ დიდი მნიშვნელობა აქვს ამას ჩემთვის.
Shemdegi, Teo, gëkitheba, zmasruen nacuale, vortexi. Gamarjoba. Gamarjoba, zmasruen nacuale. Pirveli kitva. YouTube-ze moghozeobis gamolobashi rami gachnia qolaze dit miqzevat. Rami gachnia qolaze dit miqzevat. Es albat qo 100000 da. Ratkma unda es. Aseve is ro zalian magari khalki qvas garshemo. Ai martla uzurpas esi adamianebi gavitsani. Zan, ra rogor kitkhat ra ai iseti tvili sitqvebi da ise tseren khonde esen kitkhloben ai ხოხტებით. რა თქმა უნდა, მარტო ამადრი და მარტო აი ამის გამო ვიდა YouTube-ის დაწება, რომ ესეთი ძმასვენაცვალი და დასვენაცვალი ხალხი ხართ თქვენ ჩემს გვერდით, ნუ ეს არის ჩემთვის უდიდესი წარმატება და უდიდესი მიღწევა. მეორე, რას ფიქრობ, გიფასდება თუ არა YouTube-ზე შრომა და როგორ გზნობ ამ დაფასებას? როგორ საუბნიშნე, დაფასება რა თქმა უნდა მიფასდება და დაფასებას გზნობ ai tu care o hartă chemta, ai să alegi chemtii scolă zemi și unul. Magram, vinți politicul ismă, te-ai să cui am făcut? Ho, fulit, am gândit că politicul ismă, tak, moda și ia, să ai tot cartul YouTube მადლობა ძმასვენაცვალე რომ ასე გვახალისებ და გვართობ შენი ვიდეოებით. Გაიხარე, გაიხარე, თქვენ მადლებთ ამის სტიმულს. Შემდეგი, Theo. Გვეკითხება HCBBECEHCBBE. Შენი აზრით, ანუ აქ არის 6 კითხვა მეგობრებო. Შენი აზრით, ქართული YouTube-ში რამდენი გამონწერი შეგიძლია დააკრო? Theo, როგორ ფიქრობ? Maximum-ი ალბათ. Ну, натуралურად, რო არ იყიდო ახლა. Თორე თუ ვიყიდე ახლა ხვალე 2 მილიონი მეყოლება. Ცოტა ხო, ფიზიკურად ცოტა. 50000. ალბათ. Მე ვფიქრობ ალბათ, აი ჩემი აზრით რეალური არის. Ისაც ყავს რეალური 400000 და ამიტომ ვიცახ. რეალური. არანაირი. 50000. Мен ატომ გასაიეთი. Ахаха, აი ყველაზე მეტი 500 ალბათ. ყველაზე მეტი მეგობრებო, არის 500000 ამ ეტაპზე. Ყველაზე მეტი. Натуралური ნახვები, კიდე სა გამოწერები, კიდე ერთხელ ვამბობ. Цоцхали ხალხი და არა ბოტები ناقედი. Ბევრი აკეთებს ამას, სამწუხაროდ 500000 ალბათ შეიძლება არც კი, იმიტომ რომ კი, ბევრი მომხმარებელი ყავს YouTube-ს, მაგრამ სამწუხაროდ ბევრი არ არის დარეგისტრირებული და ბევრი ისე უყურებს. შესაბამისად, თუ აკაუნთი არ გაქვს და დარეგისტრირებული არ ხარ, ვერ გამოიწერ არხს. ამიტომ, ნუ 500000 ალბათ. Ჯერჯერობით და მე უფრო ალბათ გაიზრდება. Მეორე, რამდენი ხანია რაც შენ და თეონას თეონას ერთმანეთი გიყვართ? Კაი, მოდი საერთო ჯამში ვთქვათ რამდენი ხანი ვართ ერთად. 11 წელი ერთმანეთს ვიცნობ და ამ თვეში გაგვიხდა 4 წელი რაც შეუღლებელი. Აი, ესე რაც გასვენაცო. Რამდენი წელი გავიდა ის? აბა. დაუბერდი რას ფიქრობ რაგბზე, იმიტომ თქვი მარტო, იმიტომ თქვი მარტო ფეგუთის ჩელენჯებს დებდი. Რაგბი სიმართლეს გეტყვი ხა, პირდაპირ გეტყვი. დიდი მოყვარული არ ვარ რაგბის, მაგრამ ჩვენ ნაკრებს ვენ ნაცვალე მე რაგბში. მაგად გამო ვუყურებ ხოლმე და ძალიან ვამაყობ რომ ესეთი მაგარი ნაკრები ყავს ქართველებს. Შემდეგი მეოთხე. Შეიძლება თუ არა ქართულ YouTube-ში მილიონი გამოწერის? აბა. Არა. Шанси ноლია ძმასვენ ნაცვალე, კიდევ ერთხელ გამომეორდები და ვიტყვი, თუ იყიდე გამომწერები ერთვეში ახალ 2 მილიონზეც. Პრობლემა არ არის, თუ ჩადებ ძალიან დიდ ფულს, რასაც მსგავსამეს აკეთებენ. Ბევრი, იმიტომ რომ აიყონის play button, რასაც ეძახიან, ოქროს, თუ ჩადებ ფულს და იყიდი, რა თქმა უნდა ახალ და თუ შენი შრომით და შენი წვალებით, მაშინ შანსი ნულია, სამწუხაროდ. Შემდეგი შენი პირველი ვიდეო გახსოვს კი? ჩემი პირველი ვიდეო მახსოვს, იყო gameplay Rome of Sun to Sun of Rome, რაღაც ეგეთი ერქვა. Centurion-ზე იყო თუ რაღაც. Ну, მოკლედ Rome, ძველ Rome-ზე იყო. რაღაც ბრძოლები იყო, ასასინის სტილში იყო ის თამაში. ვიღებდი უხმო ვიდეოებს, თუ არ ვწდები ეგ ვიდეო იყო და არც თუ ისე კაი ვიდეო იყო. Ну, მოკლედ რო ვთქვა. Და ბოლო კითხვა. Შენი ნება რომ იყოს რას შეცვლიდი ქართულ, ანუ რა შეცვლიდიო ქართულ YouTube-შიო? რა შეცვლიდი ქართულ YouTube-ში? რა ვიცი, ძმასვენაცვალე, აბა, რა შეცვლიდი? Პირველ რიგში
cartul YouTube și așa eu ți-l dau. Ma ureble bise răgaz națiile are dirite la ce să ți-l dau. Să mă spun națiile. Ma ureble și ari care anu chemăm neba asațevi. Deși să mă misat YouTube ce îți le bodau câte s-o bise. Na nu răz cartul YouTube se xlan națiile a dirite la te saris ma ureble bise brali sănsuharut. Răz urebadia rana gavit urebadia im nagaus knuis YouTuberiț. Așa rom nu albat pro ma urebeli are și să ți-l dau. Ce mi-a zrit? Cătana ce ni aruți. Absa și ți-l dau. Albat. Şemdegi, ვიკითხება თეო, მადარა. Ხო, ესეც სახელით, ორი კითხვა აქვს, მას ვერ ნაცოლეს. Როცა პირველი ვიდეო დადე YouTube-ზე წარმოგედგინა თუ არა რო ახვიდოდი 100 კაზეო. Არა. Არა, ხო, ხო გახსოვს ეგრე? Ანუ, იმიტომ რომ 5000, 20000 გამომწევით სი აღნიშნე და რაღაცა მაშინაც არ მოველოდით 100-ის და ა 100 და მე რა უკვე 50-ს რომ გავწდით, ვიცოდით რომ ესე იგი ფალოვის გამო რომ მიცებით მივახცეთ. კი. ხო, ნუ თეო გასცან პასუხს. კითხვა, კითხვას პასუხი, ან პასუხს კითხვა გასცა თეო. მამა, აბა რა. მეორე. რა არის სამომავლო გეგმები YouTube-ში? ოო. უდესი გეგმები გვაქვს. ძმას ვერ ნაცოლე. მაგალითს გეტყვი. აი ახლა ამსაფყოს ვაპირებდი ძალიან მაგარ რაღაცებს, მაგრამ ნუ სამწუხაროდ Coronas gamo chagoshala qolanairi gegma ase rom nu kido zalyan didi gegmebi gvak es problema ar aris tavaria viqot qela jamtvelata kargat da qolaperi tsin aris ase rom samtskharot ert tsrit gadaitsia chveni gegmebi ra cheheba akhaul gegmebs akats ragats ragatsebs qopirebs ubolt ese tsinasa laparaki jejovit memgoni arkhirs magra qolapers gaigebt ugrmesi madlova azmasvenatsvali kitvebistvis shemdegi saol Salome Maisuradze, დასვენაცვალი გამოჩნდა. შინაურ ცხოველებში მარტო ზაზუნა ყავს? არა. არ ყავს მარტო ზაზუნა, ყავს საქართველოსი ძაღლები და ძაღლები ყავს, კი, ჰასკი, ლაიკა და კიდევ ერთი ჰასკი, ასევე იორკი და ეხლა ყავს სახში ზაზუნა და თევზი, მეტაფიში. და ბოლოს ნახე რა მიუწერია. ლაშას თავის აკვარიუმზე ვკითხეო. Da, armi pasuhau. Kide qavs lashas tevze. Aitsu daurigo ekh lashas. Vaits ert salome dasvenatsol, ert tsuti bichu lasham rau. Martsa rika. Martsa rika, mo. Yes. Lasha. Kisvent? Rogor zandevit? Ara mechus tavad? Malut, kargat mets. Esegi ra khteba ekh kitkva pasukh shvighebdi ra. Ia. Хода. Дасвенацоле მეკითხება ეხლა რა. ანუ მე კი გავეცი პასუხი, მაგრამ ესეთ რაღაცას მეუნება რა. ლაშავს კითხეო თავის აკვარიუმზეო ერთხელ. Хода. არ მიპასუხავ. Да. აკვარიუმზე. კარგი, გადავცებ. ანუ ხო. ანუ მეტი ცხოველი ხო არ ყავს აკვარიუმის გარდაო რა, თევზების გარდაო ალბათ ეგ კითხა. Არა, არ ყავს. Აღარ ყავს. არა. კარგით, მადლობა ბატონო ლაშა. არა. ახო. ამირეკე თუ რამეა? კი, კი. კარგით. ახო. სალამი შენასონ. გადასცეს გადა. ზვასვენასონ ლაშამ გაგცა პასუხი ალბათ ამომწურავი, აღარ ყავს თევზები სამწუხაროდ დაეხოცა ყველა. ერთ-ერთი იყო ზვასვენასონი ერქვა, მაგრამ ნუ აჰა. მადლობა სალომე, კითხვებისთვის გაიხარე. შემდეგი მასვენაცვალე იკაძაძამია. მოგესალმებით, ასკას გილოცავ. გაიხარე, დიდი მადლობა. პირველი, აქაც 4 კითხვა. უცებ გავცევთ ხოლმე ხა პასუხს ჯობია, რომ ძალიან დიდი ვიდეო გამოვა წინასწარო ვიცი ეს. თუ ძალიან დიდი გამოვიდა, შეიძლება ორ ნაწილადაც კი გავყოთ, იმიტომ რომ ხო ხდებით. პირველი, როცა ამერიკაში ჩახვედით, ჩვენ და თეო რაიმემ გაგიცრუათ იმედები, ანუ გეგონა სხვანაირად და აღმოჩნდა სხვანაირად. ან რასაც ელოდებოდით ის დაგხვდათ თუ არა ეგეთი კითხვა. Ну, რაცაც ველოდებოდით, ის დაგხვდა, იმიტომ რომ ჩვენ არაზუსტ არ გქონდა რაღაცა ილუზიები, რომ ამერიკაში ჩახვალთ და დაგხვდებათ ოქროს კოშკები, რომ თან მე მანამდე ნაცხოვრები ვიყავი და ვიცოდი რაც დაგხვდა. იმიტომ რომ უმრავლესობას ესე გონია, რომ ამერიკაში არის 6-4, არა, მას ვერ ნაცხოვრი. იგივე სიტუაცია თითქმის. აქაც უნდა იმუშაო, იშრომო იმისათვის, რომ გქონდეს. ზოგს გონია, რომ ჩამოხვალ ამერიკაში, დაждები და ყველაფერი გექნება. არა. ასე რომ, რაცაც ველოდებოდით, დაგხვდა ის. მეორე
სანამ ტრავმა გექნებოდა რა მიზეზის გამო გიფიქრა ფებული სავიზანები. არა, არაფრის გამო არ დავანებებდი თავს სხვა შემთხვევაში. მესამე, ადრე თქვენ ააწყეთ სასახლე, ისა ქაღალდის სასახლე რო ავაწყეთ. კიდე თუ აპირებთ თუ მსგავსი ვიდეოს გადაღებას. რატომაც არა, აქ უფრო მაგარი სასახლეები იყიდება, უზარმაზარი გემები, სასახლეები და ასე შემდეგ. შეიძლება, შეიძლება რატომაც არა. ნახოთ მომავალში. მეოთხე, ფილმებში შენ და თეო საყვარელი ჟანრი რომელია? ო. ერთად როგორ ფილმებს უყურებთ ხოლმე? სერიალებს ძირითადად. ფილმებსაც, მაგრამ აი ამ ბოლო ხანებში სერიალებს ჩაუჯეგით, ასე რომ ვთქვათ, Breaking Bad-ი დავამთავრეთ, Homeland-ი დავამთავრეთ. Homeland-იც. Viking-ები ჯერჯერობით ვერ დავამთავრეთ, იმიტომ რომ არ დამთავრდა ჯერ. Game of Thrones. სამეფო კარის თამაშები. კიდე Ozark-ი. რომ თოზარკს ველოდებით ახლა ახალ სეზონი უდის გამოვა. Ну, მოკლედ, აი უფრო სერიალები რა. და ჟანრს რაც შეეხება, აი დრამები და მეო დრამები და რაღაცები არა, მაგრამ უფრო დრამებს მეცალკე უყურებ, მაგრამ ერთად აი ექშენი და რაღაცა, ხო, ყველა ახალ ფილმს ასე რომ ვთქვათ. დიდი მადლობა ზმასვენაცვლე კითხვებისთვის. შემდეგი. მახო ბაიაძე. მახო ბაიაძე ზმასვენაცვლე. ომა რამდენი გაქვს რეკორდი კენწლაში? მახო, ეს არ დამითვლია სიმართლე გითხრა, მაგრამ ერთხელ წვრთნელმა გამომცადა და კენწლის საათნახევარი დრო დამინიშნა და საათნახევრის განმავლობაში ბურთი არ დამიგდია მოედანზე. კიდე გავაგრძელებდი, მაგრამ დამაგდებინა წვრთნელმა, კაი გაჩერდი, აღარ გინდაო. საათნახევარი. შემდეგი. საბა გვასალია. პირველი, რატომ წახვედი ამერიკაში? გვინდოდა ეს. ეს საჭირო იყო ეს მასვენაცვლე. მეორე, აპირებ თუ რა საქართველოში დაბრუნებას? კი, აუცილებლად ვაპირებთ. შეჩამოთყობა. აუცილებლად. მესამე, რომელი კონსოლის ყიდვას აპირებ? PlayStation 5-ის თუ Xbox Series X-ის? PlayStation 5-ის მასვენაცვლე ერთი მარტივი მიზეზის გამო, იმიტომ რომ Xbox არ გააჩნია ექსკლუზივები სამწუხაროდ და PlayStation-ი ფასობს ექსკლუზიური თამაშებით, ასე რომ PlayStation-ი. მეოთხე, რამდენი წლის ხარ? აჰა. 31-ის ხვდები ახლა 5 ივლისს და მეხუთე. რა არის შენი ჰობი? ჰობი არის YouTube, მეგობრო. დიდი მადლობა კითხვებისთვის, საბა. შემდეგი. აი. გასვამდნენ კითხვებია. 8 კითხვა არის ერთი. ვაჟა კაკაბაძე. პირველი, უყვარს თუ არა შენ შვილს ფეხბურთი? ბურთი უყვარს. Ну, ბურთი უყვარს, მაგრამ აი ფეხბურთისთვის ჯერ პატარაა, ჯერ ვერ ხდება ფეხბურთი რა არის. 3 წლის საათი. მეორე, თეო უყურებს თუ არა შენთან ერთად ფეხბურთის მატჩებს? არა. არა, არ უყურებს თეოს ახლა ეს ფეხბურთი. ჩაჯდეს და უყურო შენთან. სიმართლე გითხრა, მეც არ უყურებ ხოლმე ხშირად ფეხბურთებს. მესამე, აპირებ თუ არა შენ შვილთან ერთად ვიდეოების გადაღებას? ჩვენი შვილი უკვე ოჯახურ ვლოგებში ჩანს ხოლმე, სხვა რაღაცა გადავიღოთ, კიდე გამოჩნდება. Ну, წამოიზრდება, რა თქმა უნდა, მე უკვე ჩელენჯებშიც მივაღებინე მონაწილეობას დიდი სიამოვნებით, ასე რომ ყველაფერი წინ არის შეჯერობით. ჯერჯერობით რა წინ არის ყველაფერი. მეოთხე. ელოდი თუ არა ამდენ გამომწერს YouTube-ზე? Ну, ეს უკვე თავიდან არა. Да, მე უკვე რა თქმა უნდა, დრო და დრო რო უკვე წამოვიდა დიდი აუდიტორია, ну, რა თქმა უნდა, უკვე მე ველოდით კი. მეხუთე, რამ გადაგაწყვეტინა YouTube-ზე ვიდეოების გადაღება? Ну, მე თვითონ ვიყავი მომხმარებელი და ვარ YouTube-ის მომხმარებელი. ზოგადად მიყვარს ეს სფერო, ფეხბურთი, ტექნიკის მიმოხილვები, ვლოგები და ასე შემდეგ, შესაბამისად მეც მინდოდა რომ გამეკეთებინა და შემექვნა ეს პროდუქტი და მყოლოდა მაყურებელი. Ну, და ამას მივახციე, ასე რომ, აი ეს არის მიზეზი იმისა თუ რატო არ YouTube-ში. მე-6, უფიქრია თუ არა თეოს თავისი YouTube არხი შექმნა? ბევრი მწერს რომ შექმენია, მაგრამ არა. ერთობლივად თუ გავაკეთებთ ისე? ცალკე არ უნდა. მეც ვეუბნებოდი ხოლმე, მაგრამ არ უნდა. შემდეგი. გემრიელი საჭველები გამოდი. უგემრიელესი. ანუ თეოს უნდა ვთქვა, რომ ბევრი რამის გაკეთება არ ვიცი, მაგრამ რაც ვიცი, ჩემ მეუღლეს მოწონს. ბევრი რამის გაკეთება არ იცის, კაი, გასაგებია, მაგრამ ანუ გაკეთება არ იცის რა, არ გაუკეთებია, მაგრამ რაც პირველად უცდია და პირველად გაუკეთებია, რაღაც ისეთი ეგზოტიკური რაღაცა კერძები, ყველაფერი გამოსულია იდეალური. ასე რომ, კი, ძალიან გემრიელ კერძებს ამზადებს ჩემი უსაყვარლესი და ულამაზესი თეო. გქონია თუ არა რომელიმე უცხო YouTuber-თან კონტაქტი? უცხო. არა.
Aba şenit iz masunat solu magat mi orxa şenit teuzda şenit patara şuilit. Oras iatas gamut iatas gisuret. Ugrmesim alobaz masunat solu gai xare. Oras. Oras iatas tu 2 milion. 2 milion iya. Ogra ora. Au daua keli ertim. Didi maloba. Şemdeki. Şemdeki kit xuaris tornike kekutia şentuis sat jobs youtuberoba. Sakartveloshi tu Amerikashi. Როგორ არის იცი? საქართველოში ანუ მოდი ესე გეტყვი. ამერიკაში უფრო საინტერესოა იმ ხრივ რო აქ არის უდიდესი შესაძლებლობები იმ ხრივ რო ელემენტარულად აი ძალიან ბევრი ადგილია ისეთი რაც არის უცხო ქართველი აუდიტორიისთვის. ადგილები, პარკები, მუზეუმები, არ ვიცი გასართობი რაღაც ადგილები თუნდაც ხო ხდები? Ამავდროულად არის ძალიან ბევრი შეზღუდვების გადაღების მხრივ, იმიტომ რომ ყველგან არ შეიძლება გადაიღო, აი ბევრჯერ გქონია მე და თეოს ისეთი შეფერხება, მაგალითად, წავსულოთ რაღაც საინტერესო ადგილას, ვიღებდით ვლოგს და ბევრჯერ ჩაუშლია ჩვენთვის ვლოგი. მოდია, კი, ზრდილობიანად გთხოვენ ამ ყველაფერს, რომ თუ შეიძლება, ნუ გადაიღებთ და ნუ ჩვენც ახლა ხვარ შევეწინააღმდეგ და ნუ აი ეგეთი შეზღუდვები არის სამწუხაროდ. Და საქართველოში, ნუ შეგვიძლიათ ვიღებდით ვიდეოებს საქართველოსში, არანაირი შეფერხება და ის არ ქონია, ასე რომ აი ეს არის მხოლოდ სხვაობა რა. ბრავალფეროვნება უფრო არის აქ. Ну, იქ საქართველოსში ხა მეტნაკლებად ყოველას ყოველფერი აქ ნანახი და ყოველფერი იცის რაც ხდება იქ საქართველოსში და ნუ ხო ხდები. მოგეთ მგონი ამოწურავად გავიცეთ პასუხი. დიდი მადლობა კითხვისთვის. Შემდეგი ჯუმბერ ტაბლაძე. კითხვა თეოს. აბა. ოხ. როგორი მეუღლია ომარი? Aha. Ძალიან საყვარელი, ზრუნველი, თბილი. კარგი. Და კარგი. სიმპატიური. მადლობთ. დიდი მადლობა კითხვისთვის. Შემდეგი, Mind Games God. To God. God, who's that? God. Oh my God. პირველი, ანუ ორი კითხვა. პირველი, YouTube-ში შენი ყველაზე რთული დრო როდის იყო? რთული. აი, რო ვიწყებდი, მეგობარო, აი დაწყება იყო მართლა რთული. Ну, ყველაფერში დაწყება არის რთული ზოგადად და ну, YouTube-ის გამონაკლისი არ არის, აი დაწყება არის უფ. მეორე არხის გაკეთებას არაპირებ. კი, ვფიქრობ. ვფიქრობ რა ვაპირებ, ოღონდ აი როდის და რანაირად ჯერჯობით არ ვიცი, მაგრამ აუცილებლად გავაკეთე მეორე არხსაც. დიდი მადლობა კითხვებისთვის. Შემდეგი კითხვა Mr. Paradoxy. ჩორნის იდეა საიდან წამოვიდა? Ну, საიდან წამოვიდა თქო ჩორნი? Да, არა მარტო ჩორნი, ომარი, უკვე ბევრი პერსონაჟი ყავს. ხო. სასაცილო პერსონაჟი. რა ვიცი, მასვენაცოლი, გაიხედე თბილისის ყველა უბანში და ერთ ჩორნის ნახავ. ეგეც, როგორცაც მე გამოსახიერებ. Ну, ხუმრობა, არანაირი ურთიერთობა და არანაირი კონტაქტი არ მაქვს გავსი менტალიტეტის ხალხთან. ასე რომ უბრალოდ ხუმრობაა და ხო ხდები რა, ვერთობით რა, ასე რომ თქვა. იდეა წამოვიდა, ну а ეგეთი ტიპებისგან, ბევრს ვიცნობ. ეგეთ ადამიანებს, ანუ ეგეთ პერსონაჟებს, ასე რომ თქვა. და ну მაქედან წამოვიდა ეს, ასე თქვა, იდეა. დიდი მადლობა კითხვისთვის. შემდეგი, უბრალოდ ღადაობა, ესე ქვია. შენი აზრით, ვინ იქნება 5 წლის მერე როგორც YouTube-ზე ასევე ცხოვრებაში? 5 წლის მერე იმედია. მედია ორი შვილის მშობლები ვიქნებით 5 წლის შემდეგ და YouTube-ში კიდე უფრო წარმატებული. ხო. სწორად. Ну, რამდენი გამოწერი გეყოლება ვერ გეტყვი ახლა 5 წელში. ალბათ 200,000. არა, 5 წელში 200,000 ასლაპარაკო. მეტი კაცო. 500,000. იმედი მაქვს. ასე რომ, აი ეს. დიდი მადლობა კითხვისთვის. აუ, საზუნო გაიღვიც. Пата Кантария. Шентвис ютуберობა ჰობია თუ საქმიანობა? Да ლასტოფასორი თუ იქნება? ჰობი. ჰობია, მეგობარო, ჰობია, არანაირი საქმიანობა ეს არ არის და პროფესია ეს არ არის, უბრალოდ ჰობი. ასე ვთქვა. Да ლასტოფასორი იქნება აუცილებლად. კი, ეხლა გამოდის სამკვირაში და ეგრევე. გამოვა თუ არა ეგრევე დავიწყებთ. შემდეგი. დავიდ ჯავახიშვილი. შენი აზრით, რომელმა ვიდეომ თამაშმა ან კონტენტმა შეიტანა გარდატეხა შენს არხზე, რომლის შემდეგაც განსაკუთრებით გაიზარდა გამომწერებისა და ლაიქების რაოდენობა? თანდეულად მეყვეთ.
თავიდან რა თქმა უნდა ჩელენჯებმა გარდატეხა მოახდინა უდიდესი ჩემ არხზე, ასე თქვია, აი ძალიან ვიდეო თამაში მეკონა. არა, რომელმა ვიდეომა? ა, ზოგადად. არა, აი ვიდეომ თამაშმა, აი ყველაფერმა რა, ანუ ზოგადად თუ რა და გამოყოფ ჩელენჯებს რა თქმა უნდა, ძალიან დიდი გარდატეხა მოახდინა ჩემს არხზე, ასე რომ ვთქვათ. შემდეგ უკვე რა თქმა უნდა თეოს გამოჩენამ ამერიკაში არ ჩამოვედით, აი დაგემოვნებებმა უდიდესი აუდიტორია შემოიყვანა ვიდეოებმას განსაკუთრებით გოგონები და სვენაცოლე ადამიანები. დიდი მადლობა თქვენ. და ნუ უკვე მე დანარჩენმა აი რასაც ვიღებთ, აი ბევრი სიახაი მე და ლაშაც რო ვიღებთ ვიდეოებს, რაღაც ახალი სკეჩები დავამატეთ არხს და ასე შემდეგ და მომავალში კიდე უფრო მეტი კონტენტი და ვიდეო წამოვა. ასე რომ ნუ აი ესე რა. ჩვენი შემდეგი კითხვა გვეკითხება დარისპანა. გილოცავ ძმასვენაცოლე ასკას, უღრმესი მადლობა ძმასვენაცოლე გაიხარე. პირველი, ანუ სამი კითხვაა თეო. პირველი, каранტინის მერე რას აპირებ? დავალთ მაღაზიებში. ვიყიდით კიდევ რაღაც უცხო რაღაცებს და დავაგემოვნებ. აი რაღაც აპირებ. ამას ველოდები ძალიან. არა, ნუ ბევრი რამესაც ვაპირებთ კიდე, რავი, ხო ხდებით ახლა ბოლო თავისუფლად შეიძლება. უნდა გაიხსნას რა, მოკლედ და შესაბამისად ვიდეოების წამოვა და ასე შემდეგ რა. ბევრ რამეს ვაპირებთ მოკლედ. რას იზავ, როცა 200K-ზე ახ 200K-ზე ახ. გამიხარდება. მესამე. каранტინის შემდეგ გაგრძელებ თუ არა საფეხბურთო ჩელენჯების გადაღებას. აუცილებლად გავაგრძელებ. აა გავიცანით ძმასვენაცვალე ხალხი, ფეხბურთელები, ლაშას მეგობარია გიო და ისე აღმოჩნდა რომ მეც მითამაშია 1-2 ჯერ ბავშვობაში ადრე და ნუ რა თქმა უნდა წამოვა ძალიან მაგარი, ძალიან სერიოზული ჩელენჯები, ძალიან სანახაობრივი, ასე რომ ყველაფერი წინ არის. დიდი მადლობა კითხვებისთვის მასვენაცოლე, გაიხარე. ა შემდეგი კითხვა გვეკითხება ფიბი, მე მომწოვეთ ამბობ სახელს, შენს არხზე ყველაზე წარმატებული ვიდეო და როგორ შეაფასებდი შენს არხს? როგორ ფიქრობთ? მე კი ვიცი რომელი ყველაზე წარმატებული, თუ ნახვები თუ მიჯელებ. სასწაულ მოქმედი ბურთის მიმოხილვა. 500,000-ამდე ნახვა აქვს. 500,000-ამდე ნახვა აქვს ამ ვიდეოს. ძმასვენაცვალე ხალხთან ერთად გადავიღე ეს ვიდეო نيكოლოსთან და ლევანთან. მოკითხა نيكოლოს და ლევანს. და ნუ ეს არის რა და არხს როგორ შევაფასებდი? ერთი ჩოლობრივი არხია ძმასვენაცვალე. ერთი ჩოლობრივი არხი. შემდეგ თხოვ მომახვედრე ხო პასუხის ვიდი. მოხდი. დიდი მადლობა კითხვისთვის. და დღეისათვის ბოლო კითხვა გვეკითხება შარია გიორგი. შენ და თეო სად გაიცანით ერთმანეთი და როგორი იყო თქვენი შეხვედრა? ეს იყო 11 წლის წინ. კი, როგორც აღვნიშნეთ წინა კითხვაში და ნუ გავიცანით ერთმანეთი ინტერნეტით. ინტერნეტით გავიცანით, შეხვედრა იყო თბილისში. თავს თქმა წვიმა იყო. უსაზიზღრესი ამინდი იყო. ქარი, წვიმა. მაშინ გზელით მე მქონდა წერები არ მქონდა მაშინ. Ну, ბავშვები ვიყავით მაშინ 11 წელს უკან ახლა. ხვდებით. მაგრამ შეხვედრამდე მე საზღვარგარეთ ცხოვრობდი და ამერიკაში. ამერიკაში და შენ იყავი თბილისში და ერთი წელი ისე მქონდა, მიმოწერა მქონდა, ანუ ინტერნეტით. ესე ერთ წვიმი ადგეს. გუშინდელი დღეს ავით მახსოვს. არა, მართლა დეტალურად მახსოვს ეს ჩვენი შეხვედრა პირველი დღე და წავიდა და წავიდა დიდი ინსტოქსია. ხო, ნუ პერიოდულად მიდიოდა ხოლმე თეო, რა თქმა უნდა, სწავლობდა ამერიკაში. ჩამოდიოდი ხოლმე, გნახულობდი და ესე. მაგრამ ერთი წელი ისე გრძელდებოდა, რომ ანუ ისეც ემთხეოდა, რომ ერთი წელი ვერ ჩამოდიოდა ხოლმე რაღაც კარგი. ერთხელ ორი წელი ვერ მახა და წარმოიდგინეთ, აი ესე შევინარჩუნეთ ურთიერთობა. ხო ხდებით რა, ნუ სიყვარული რა ეს. აი ეს ისტორია. ნუ მოკლედ წინი დაიწერება ჩვენს ისტორიებზე, ასე რომ ვთქვათ, მოკლედ. უღრმესი მადლობა, მოკლედ მეგობრებო, ყველას ეს იყო ჩვენი კითხვები. დიდი მადლობა, ნუ როგორც თქვენ თვითონ ხედავთ, ძალიან ასე რომ ვთქვათ, საინტერესო კითხვები იყო, ასე თუ ისე, ნუ აი კითხვები იყო. დიდი მადლობა ამისთვის კიდევ ერთხელ თქვენ მეგობრებო, მე მაპატიეთ, ვინც ვერ მოხდით დღევანდელ ნაწილში, იმიტომ რომ გამიგებთ ვიცი, იმიტომ რომ შეუძლებელი არის აი ესე ხო, წარმოიდგინეთ 3000 კითხვის თამი თუმეტეს ერთ კითხვაში, ანუ ერთ დაწერილში ბევრი კითხვებია ერთი ადამიანის მიმართ, ну, მიერდა. ასე რომ თქვათ, შეუძლებელია მეგობრებო, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, იქნება. სხვა კითხვა-პასუხის ვიდეოებიც შემდეგ იქნება 150,000 გამომწერზე.
და ну შეიძლება შემდეგი კითხვა პასუხი შეიძლება ონლაინში გავაკეთო საერთოდ სტრიმი გავუშვათ საერთოდ შეიძლება ეს რაღაცაც ვერ არ გპირდებით მეგობრებო მაგრამ აი ესეთი ვარიანტიც იყოს პირდაპირ ეთერში სტრიმზე მე და თეო გაგცემთ კითხვაზე თქვენს კითხვებზე პასუხს ასე რომ რავი დღეისათვის მგონი სულ ეს იყო თუ შეამის ხوار დამატები მოგეწონა კითხვები არ მოგეწონა მომეწონა საინტერესო კითხვები იყო და მომავალში კიდევ გავცემთ თქვენს კითხვებს პასუხს აუცილებლად. დიდი მადლობა მეგობრებო, დიდი მადლობა თქვენ 100,000-ისთვის, ყველაფრისთვის, დაფასებისთვის, სიტყვებისთვის, სიყვარულისთვის და საერთოდ ყველაფრისთვის, რომ ვიყურებთ, რომ ალაიქებთ ვიდეოებს და რომ ხართ ჩვენთან ერთად, ეს ნიშნავს ჩვენთვის ძალიან, ძალიან ბევრს და ძალიან დიდ სტიმულს გვაძლევთ თქვენ. მოკლედ, გემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე. ნახვამდის. ნახვამდის. ავა, კარგად.